გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ნიცა, ელენეს მეგობარი, ეს არის ტასო, ჩემი და ელენეს კლასელი. ვაიმე, ის რას არის? გადავედით. რაზე დგას? აი, ჩემი გოგოები, მე დავძახებ. აი, აქეთ ჩემი კედროზის, აი, აქეთ. მარუსას დავძახებ. და დავწერე რა. გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს მე-4 კლასის ბოლოვარი, მასწავლებელმა გაფრთხილა დღეს იყო ბოლო დღე. იქით, აი, ელენას ახანდავდა, ჩვენი გადარეული ბიჭები არიან ისინი. იქით ჩვენი კლასის გედი, იქით კიდე, აი, აქეთ რო დგას, აი, ეს. ეს არის ჩვენი კლასის ბალერინა. მარი! საწავიდა მარინა. მარინა არის. აი, ეხლა მე დავაპაუზებ ვიდეოს. დავაპაუზებ ვიდეოს, დავაწერ მარინას რაღაცას და მე ისევ გადავიღებ. მარინა სად არის? სად არის მარინა? აკანი. კაი, წავედით. ესე იგი დავაწერეთ მარის, გავასწროთ კამერა. დავაწერეთ. აი. მის. გაიწე და მიხვდები. აგერ კატო ყავს. ჩვენი ბალერინა. ეს ბარბარა იდგა აი აქ. აი აქ. ის კლასელის და ის ჩვენი კლასელი. ნუ ჩვენი კლასელები რა. იქ ანა მარია.